როგორ აფასებთ პაატა ბურჭულაძის პოლიტიკაში წასვლას? Ну, პოლიტიკაში წასვლას რა გითხათ, მაგრამ ზოგადად პაატა ბურჭულაძეს მიმართ დადებითად ავარდ. განწყობილი, ბევრი სიკეთე აქვს გაკეთებული და ალბათ პოლიტიკაშიც იგივეს გააკეთებს, რაც ისე გააკეთა და გააგრძელებს ამ ყოველივეს. დადებითად. დადებითად, მეც ვერაფერს ვერ ვიტყვი. საერთოდ ვერ ვცნობ მე იმას, რა შემაინტერესებს. ეს თავრობა არა. ძალიან კარგი იქნება. კარგი ადამიანია. ღვთისმორწმუნე ადამიანი მოშიში. პატრიოტი კაცია და უესალმები. ერთადერთი ადამიანი, რომელსაც შეიძლება მიენდო პოლიტიკაში. საერთოდ ისე იმედი ძალიან გაცრუებულა და ალბათ არა. რავი, დადებითად. ვერ გეტყვით. ალბათ თავის საქმეში წარმატებული იყო, როცა ეხმარებოდა ობოლთ ბავშვებს და რაღაცა და პოლიტიკა, როგორც ამობენ, ბინძური საქმეა და იმედი არ გაერევა. დადებითად. თუ რაიმე სასიკეთო იქნება, ყველაფრის მოხარული ვიქნები და დანარჩენი აბარაკითხე, ვერაფერი აღარ გავიკე. როგორც ასეთი კარგი ის არის პიროვნება თვითონაც. დანარჩენი ახლა რა ვიცი, მე მგონი არ არის ცუდი ავტორიტეტით ხალხში და